ნაპოლიდან პანიკა გორის მუნიციპალიტეტის რამდენიმე საჯარო სკოლაში. დაწყებითი კლასის მოსწავლეები ამბობენ, რომ მათი მოტყუებით გატაცება სცადეს. მოზარდების მონაყოლი ემთხვევა სხვადასხვა ქალაქში მომხდარს, რაზეც აქტიურად წერდნენ სოციალურ ქსელებში. სცენარი იგივეა. ძირითადად სკოლასთან ბავშვებს კაცი ხვდებათ, მშობლების ახლობლად ეცნობათ, კბილეულის სანაცვლოდ წაყვანას თავაზობს. გორში ქალაქის მასშტაბით მთელი დღის განმავლობაში საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები ფარულ საგამოძიებო მოქმედებებს ატარებდნენ, მაგრამ სამართალდამცველებმა ვერაფერი დაადგინეს. მშობლებზე ნაკლები სერიოზულობით ეკიდება საკითხს სკოლების ადმინისტრაცია, არადა სახალხო დამცველმა ტენდენციაზე რამდენიმე დღის წინ განცხადებაც გაავრცელა. ომბუდსმენი უკვე სწავლობს მსგავს ხუთ სავარაუდო შემთხვევას. Мы мидгресас лас мовсен და ჩაგვიჯექი და მანქანის დაკავება მიაჩამში. დაწყებითი კლასების მოსწავლეები სოფელ სკრაში მათი გატაცების მცდელობის ფაქტებზე ყვებიან. ბავშვები ასახელებენ ავტომობილის ნომრებს და აღწერენ უცხოპირებს, ვინც მათ სკოლის შენობასთან ფულისა და ტკბილეულის სანაცვლოდ ავტომობილში ჩაჯდომას თავაზობდა. დაკატავდო გოლს სადღაც აგი პანკომატ ნომერი იყო ბუზე იწებოდა და ნომერი ეჭერა 153. ხო, კიდე 8-ით იწყებოდა. და 8-ით იწყებოდა. მეორე ნომერით იყო ჯიპი და თეთრი და მაღალი მაჩი და იმას თავი ქონდა სუგეკოტი და ესე მიკრა და მე წამოვიდი. მე მივდივდა მათემატიკაზე ახალ ფიზიკაში და იქ რომ მოდიოდი შეხვდნენ მე ჯიპით შეხვდნენ, ეგეთი ჯიპით შეხვდნენ, რაღაც ბენდენები ეგეთა ჩვენთან იყვნენ. და მე ნუ წაიყვანოს კრაშიო, მე მითხრა კრაშიო, რა კრაშ წაიყვანოს და არ გავყევი. ბავშვებთან ერთად შეშინებული არიან მშობლებიც. ამბობენ, რომ შულებს სკოლაში მარტო ვეღარ უშვებენ. დილით აცილებენ, გაკვეთილების დასრულებას ელოდებიან და უკან მიხავთ. მშობლები ყვებიან, რომ გაფრთხილების მესიჯები სკოლის მასწავლებლისგანაც მიიღეს. თეთრი მანქანაო, რაღაც პრადოს, ჯიპის მანქანა დადისო და ბავშვებს გაუჩერა, ორი ბიჭი იყო, გაუჩერა, რომ დედა თქვენმა გამომაგზავნა, რომ სახლში მომიყვანეთ, თან ფული გამომატანაო, რა. ბავშვებს უყიდეთ რამე, ოთ მაგდაგვარი რაღაც, რა. ხო და ბავშვებს უთქვათ, რომ აბა დედა ჩვენს რა ქვიაო და უცხო სახელი უთქვე, დედა ჩვენს რა ქვიაო. ხო და ბავშვები გამოქცეულან. მასწავლებლისგან შეტყობინება მიიღე, რომ ამოდით თქვენ შვილებს დახვდით. და აი დასწერდათ. თქვენი უშვილების უსაფრთხოების გამო რომ დაფიქსირდა რამდენიმე შემთხვევა, არა ერთი შემთხვევა, რომ მესამე კლასის ბავშვსა აედევნა და ტელეფონი არა აქვს და ჩემსაო. და დაისაო, გაფუჭებული აქვს და როგორ დაგირეკაო და რა შეიძლება სულ რა ვიცი სხვისი ნომრიდან რა ვიცი ახლა. და მე უთხრა რომ ისაო, აბა რა ქვია დედა ჩემსაო ბავშვმა უთხრა და ქეთინო და არა და ქეთინო არ ქვია მაგრამ ახლა. მშობლების მონაყოლის მიუხედავად გატაცების მცდელობებს არადასტურებენ სკოლის ადმინისტრაციაში. ამ შემთხვევებს სავარაუდოდ ბავშვებისა და მშობლებისგან განსხვავებით ნაკლები სერიოზულობით ეკიდებიან სკრის საჯარო სკოლის დირექტორი და პედაგოგები. არაფერი არანაირი საგანგაშო, არაფერი არ მომხდა რა. ვის მიხვდება მანქანებით? ჩვენ ყოველთვის ასე ვიქცევით, ჩვენ ბავშვებს ჩვენ თვითონ ვაცილებთ. ასე რომ ასა საგანგაშო არცა ისეთი არაფერი არ. ბავშვები ამ ისტორიებს. მე ვერ გიტყვით რა სიგონებენ და როგორი გონებენ სინამდვილეს, მართლა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ამ ფაქტის წინაშე არ დავ. პატრული ყოველთვის დადის. პატრული ყოველთვის დადის. ვერ ან ავტომანქანებით თავაზობთ. არავის, აი ჩემი მოსწავლეები. არ ვიცი, ჩვენ აი ესეთი რაღაც არ გამიგია მე და ჩემი პირადი და შემოსავლებს ასეთ რაღაც არ დამართიათ, ვერ გეტყვით. პანიკა შესაძლებელია გამოწეული იყოს იმ საინფორმაციო ტელევიზიიდან, შესაძლებელია იყოს ეს სიუჟეტებიდან, რაც ზოგადად არის ამ ქვეყანაში გავრცელებული, თუმცა უსაფრთხოებას რაც შეეხება, ჩვენი სკოლა ყოველთვის აქამდეც აცილებს მოსწავლეებს ეზოს კარამდე და იქ ხვდებიან მშობლები დაწყებითი კლასის საფეხურის მოსწავლეებს. მსგავსი ისტორია მეზობელ სოფელშიც მოხდა. 9 წლის მოზარდი ყვება, რომ უცნობი პირები აედევნენ, როცა მშობლებმა ღამის საათებში ავტომობილიდან ნივთის ამოსატანად გააგზავნეს. მშობლის სატელეფონო ჩანაწერს TV მონიტორინგი ავრცელებს. ბავშვი აღებდა კარებს, ვიღაცა მანქანა, მამშავა მანქანა გამიჩერა. შეეშინ და ბავშვი და ჩაკეტილა, ანუ უკანა მხარეს მანქანის კარები ჩაკეტა შიგნით. ბავშვმა როგორც კი ჩაკეტა ეს კარები, გადმოვიდა ეს კაცი მანქანიდან, შავები ეცვა ამ კაცსაც, როგორც ბავშვმა თქვა, შავი ქუდი ეფარა და ცოტა სრული კაცი იყო. და ანუ აუ ჯერ დაუკაკუნა ფანჯარაზე ბავშვს, რომ შეეშინ და ხმა არ გასცა და არ გაუყო კარები, მერე მაგრად დაუწყია ფანჯარაზე ბრახული მანქანის ფანჯარაზე. ამასობაში ბავშვი მირეკავდა. მე პოლიციასაც ვაჩვენე სკრინები, ანუ წერდა კიდევაც ბავშვი, რომ ვიღაცნი ბრახულებს ფანჯარაზე და ჩამოდიცო. სანამდე ჩემი უღლე ჩავიდე, საერთოდ აღარავინ აღარ იყო დაბლა.
შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ მოსწავლეების გატაცების მცდელობისა და შეშინების შეტყობინებებზე პოლიციამ რეაგირება დაიწყო. თუმცა, როგორც ჩანს, ამ დრომდე ხელჩასაჭირი ვერაფერი ნახეს. მიუხედავად იმისა, რომ პერიოდულად ფარულ საგამოძიებო მოქმედებებს გორის მე-11 და სხვა საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ატარებდნენ.